კი, კი. მე მოგიყვებით სრულად რა შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე. შენგან საქმეთა სამინისტროს კიბერდანაშაულის ბრძოლასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ძალიან ძლავრი და სამართველო ძალიან ინტელექტუალური მინდა გითხრათ იძიებს კიბერდანაშაულს რომელსაც აქვს ბოლო 10 წლეულებში საკმაოდ დიდი რეზონანსი. ამ დანაშაულში იმხილებია ორი საქართველოს პირი. ესენი არიან საქართველოში დაბადებული გაზრდილები, ალექსანდრე კონოვალოვი, რომელიც არის 1983 წელს დაბადებული და 1987 წელს მარად კაზანჯიანი. მინდა გითხრათ, რომ 14 ტომამდეა თითქმის მასალები. ახვეთი ღონისძიება შედგა მათი მიმდინარე წლის 8 მაისს. თუმცა დაკავების განჩინება გაცემული იყო 4 მაისს. საქმე 2 წლის განმავლობაში იყო გამოძიებაში. ის დასრულებული არ არის. წარდგენის სასამართლო, ანუ ახვეთი ღონისძიების შემდგომი პირველი წარდგენის სასამართლო შედგება 25 ივნისს. რაც შეეხება შესაძრობრალს და შესაძრობალთან მიმართებაში წარმოდგენილ იმ ფაქტობრივ გარემოებას, რომელსაც საქართველოს მხარე ამ შემთხვევაში და ხაზგასმით უნდა აღნიშნო, ამერიკიდან ჩართული იყო საკმაოდ დიდი საგამომძიებლო კორპუსი, ფედერალური ბიუროს გამომძიებლები, რომლებმაც საქართველოში არაერთი თვე დახვეს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. საქმეს ყავს ძალიან ბევრი მოწმე, გამოკითხული. საქმის მასალები არის საკმაოდ შთამბეჭდავად ნამუშევარი რეალობა, თუმცა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ალექსანდრე კანოვალოვი ბრალს არ ცნობს და არ აღიარებს. მინდა გაუწყოთ ასევე რა სისტემაა ეს ყველაფერი და რამდენად შესაძლებელი იყო ამ სისტემასთან ურთიერთობა და შემდგომ ამ სისტემით პირთა ჯგუფის დაკავება. ბრალად შერაცხული ქმედება, სავარაუდო ბრალზეა დღეს ლაპარაკი, არის საერთაშორისო კონცორციუმის ერთგვარი მოქმედება. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ჯგუფზე ლაპარაკი, ეს არის სხვადასხვა ჯგუფების ერთობლიობა, როგორც გამოძიება წარმოადგენს, რომელმაც მოახდინა ერთმანეთში ურთიერთობით ამ დანაშაულთან მიმართებაში გარკვეული ქმედებების განხორციელება. სავარაუდო ბრალი წარმოადგენს შემდეგ რეალობას. მინდა გითხრათ, რომ ფიშერული ასეთი სახელწოდება აქვს, აქ არის რამდენიმე ლათინური სახელწოდება, რომელიც განაზოგადებს თვითონ ქმედებას, მოქმედებას, დანიშნულებას და ასე შემდეგ. ეს დაკავებული ქართველები, რომელსაც ჩვენ სამყაროდან ჯგუფის ლიდერები, ესები ჯგუფის ლიდერად გამოძიება წარმოადგენს მათ და შესაბამისად დღეს ინფორმაციით ამ ორ პირზე არის ის ბრალეული ქმედება წარმოადგენილი, რომელსაც ქვია საკმაოდ დიდი თანხის კიბერდანაშაულით მითვისება. სოფიოს მასშტაბის ბანკებიდან. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ამერიკის კონტინგენტი, ეს არის ევროპის კონტინგენტი და ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცე. რამდენიმე ათეული სხვილი საბანკო ორგანიზაციები, სხვადასხვა საერთაშორისო კორპორაციები და პირადი ანგარიშები. თვითონ ფიშერული, ეს არის ავტორიზაციის უნებართან ნებართვა, ფიშერული მოქმედება იყო განხორციელებული და ჰიბრიდული ვირუსი, რომელიც განხორციელდა, აქ არის ვირუსის თემაა. საზოგადოებაში აღიქმება ეს როგორც ვირუსის შესვლა და აფეთქება. ეს არ არის ესე, მინდა აღვნიშნო, ეს არის ვირუსის მოქმედება განხორციელებული ინტერნეტ სტომის საიტებზე და ამ ვირუსს თავისი სახელი აქვს, იმიტომ რომ ეს თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვირუსთა ომი, ანუ კიბერდანაშაული სხვადასხვა ვირუსების ცალცალკე და ერთობლიობით მოქმედება და ყველა მათგან სახელი აქვს. არა, მე გეტყვით, ვირუსის დამუშავება, დიახ, ვირუსის თემა წარმოჩინდებოდა, იყო სხვადასხვა ჯგუფები, იყო ლიდერ ჯგუფები და ამ ლიდერ ჯგუფებსა და აი ამ ჯგუფებს შორის იყო ურთიერთობა, რომლებიც ინტერნეტ მოცემულ სივრცეში
ევრეწოდებულ დაზარალებულთა წარმოდგენას ახორციელებდნენ, ხდებოდა ამ ვირუსის შეშვება და ამ ვირუსის განხორციელების შემდგომ ხდებოდა ამთახების მობილიზება. მე შემიძლია გითხრათ, რომ 100 მილიონი არ არის. ამ თანხის ოდენობა ასეთი მოცემულობით ჯერჯერობით გამოძიებას არ აქვს, თუმცა გამოძიება გრძელდება. გამოძიებას აქვს 9 ეპიზოდი ამ ეტაპზე. კონოვალოს ბრალად ერიცხება ქმედება წინასწარებრალის მონაცემით, როგორც განხორციელებულ დადებით შედეგზე, ასევე მცდელობაზე. ანუ ორ ნაწილად არის ბრალის მოტივაცია. განხორციელება და მცდელობა. იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ბანკმა, ბანკების უსაფრთხოებამ და სხვადასხვა კორპორაციულმა მსხვილმა კომპანიებმა შესაბამისად გააჩერეს ეს კიბერშეტევა და მოახდინეს იმ სისტემის სამუშაობა, რომელსაც ჰქვია უსაფრთხოების სისტემები. 41 ბანკი იყო თუ არა? 41 ბანკი არ არის, დაახლოებით 51 სხვადასხვა ბანკები და ორგანიზაციებია. მთლიანობაში მოცემულობა არის საკმაოდ შთამბეჭდავი, თუმცა სრული თანხის მოცემულობა ჯერჯერობით დაზუსტებულად მას შემდეგ იქნება ბრალდების მიერ წარმოდგენილი, როდესაც საქმე დასრულდება და წავა სასამართლოში. ალექსანდრო კონოვალოვი თავს დანაშავედ არ ცნობს. ძალიან რთულია საუბარი იმ თემაზე, რომელსაც ჰქვია კიბერდანაშაული. იმიტომ ეს არ არის ერთი პირის ქმედება. მინდა გითხრათ, რომ ცენტრალური სერვერი საქართველოში არის. გამოძიებას დადგენილი აქვს დაახლოებით არეალი ამ ცენტრალური სერვერის, საიდანაც ხდება ინფორმაციის მოძიება, შემდგომ გაშვება, ჯგუფების ჩართულობა და ამ ჯგუფების ერთობლიობით ლიდერ ჯგუფების წარმოქმნა. უკრაინაში ამ მონაცემებით. გამოძიებას დადგენილი ყავს რამდენიმე პირი, რომელიც ჯგუფის ლიდერ პიროვნებად წარმოდგებიან და ეს იმას ნიშნავს, რომ კონოვალოვი როგორც ერთი ამ შემთხვევაში მქმედი და მომქმედი ამ ორგანიზებული დანაშაულის ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ კიბერ დანაშაული არის ორგანიზებული დანაშაული. აქედან გამომდინარე, მას აქვს თავისი პოზიცია. მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ჯანმრთელობის პრობლემები აქვს მას. როდესაც მისი ახვეთი ღონისძიების განხილვის სასამართლო პროცესი იხილებოდა, ის იყო ძალიან მძიმედ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული დიაგნოზია, დანიშნულია ექსპერტიზა. უახლოეს დღეებში მოხდება მისი ექსპერტიზაზე გადაყვანა, სტაციონარული ექსპერტიზაზე, ლაპარაკი 20-დღიანი ექსპერტიზაზე, სადაც მოხდება მისი სრულყოფილი შესწავლა და დაცვა მოკვე დააყენა და ახლობით 18 კითხვა იმისთვის, რომ გაეცეს პასუხი მისი ჯანმრთელობის პრობლემებთან და რეალობასთან დაკავშირებით. თუმცა ეხლაც იმყოფება ციფრის აღმოფხვრაში. რამდენიმე დღის მერე, როდესაც მას ძიმე დაუნძინდა მდგომარეობა, ნომერ მერვე საპროპილიდან გადაყვანილი იქნა ნომერ 18-ში, ანუ ციხის სამთავროში. აი, თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის ორგანიზებული ჯგუფი, ორგანიზებული დანაშაული. ანუ ორგანიზებული ჯგუფის წევრები შესაძლებელია მიდის გამოძიება ამაზე, ისევ საქართველოს გამოძიება ხას უსმევს. მინდა აღვნიშნო ცალსახად ერთ მნიშვნელოვნად, ეს არის ძალიან გონირულად წარმოდგენილი ჯგუფი, მობილიზებული, საგამომძიებლო დანაყოფი. მე როდესაც ამ ჯგუფთან შეხება მქონდა და საფეს მასალები ვნახე, მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ დიდი ნამუშევარია და საკმაოდ სკრუპულოზური და შეიძლება იქნას ინტელექტუალური ნამუშევარია და ძალიან მისასალმებელი. მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევაში მე შესაძრობლადებულს ინტერესებს ვიცავ, თვითონ ამ ჯგუფის მუშაობა არის ძალიან მაღალ ინტელექტუალური. ფედერალების ჩართულობით. თუმცა ძალიან დიდი მასალა, მე გითხარით, რომ ეს არის 12 ტომი მონქმედი, არის საგამომძიებლო ჯგუფების ნამუშევარი. ანუ საქართველოს ეხაზის კიდე ჯგუფი ამ ყარი ამ ორი ადამიანის. გამოძიებას მიაჩნია, რომ არსებობს პირთა ჯგუფი, რომლის დადგენის სამუშაოები მიმდინარეობს. არ არის გამორიცხული, რომ იყოს საქართველოს მოქალაქეები, არ არის გამორიცხული, რომ კონცერციუმის მოქალაქეები, ანუ საერთაშორისო ჯგუფის შემადგენელი ლიდერ ჯგუფი იყოს. და აქედან გამომდინარე, მე აღნიშნავ, რომ რამდენიმე პირი ამ ლიდერ ჯგუფის დადგენილია სხვადასხვა ქვეყნებში, მათი მოქმედების არეალში.
ბრალის არაღიარება ნიშნავს, რომ შემხებლობა საქმესთან, როგორც ორგანიზატორს და შესაბამისად ამ ჯგუფის ლიდერს არ ქონია. როგორც ლიდერს? რა თქმა უნდა. მაგრამ შეხედულობა ქონდა. მე ვთქვი, რომ მას არ ქონდა მისი განმარტებით ჯგუფთან შემხებლობა და როგორც ლიდერი ამ ჯგუფში არ აისახებოდა მისი როლი და ფუნქცია. ამ ეტაპზე ვერ თანამშრომლობს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. გამოძიებაში მას ათეული ჩვენება აქვს მიცემული. თქვენი და ხარის არგუმენტები არის, რომ თქვენი დასწრების სპორტის უდანიშნულობა დამტკიცდეს. თქვენ გაიცნათ რაღაც მასალები. მე გითხრა, მინდა გითხრათ, რომ მასალები საკმაოდ შთამბეჭდავი აღნიშნე, როგორც მოცემულ ნაწილში, ასევე აუდიო-ვიდეო ჩანაწერებით. იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ხდებოდა ჯგუფზე მუშაობა, დაკვირვება, მათი გადაადგილებიდან დაწყებული, მათი მოქმედების არეალები სრულყოფილად არის თითქმის წარმოდგენილი, შეიძლება ითქვას წუთები და წამების კი არის დათვლილი. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ არის ის რეალობა, რომ ფაქტობრივი გარემოება წინააღმდეგობაში დადგება ბრალის მოტივაციაში. სხვა ამ შემთხვევაში განაცხადის ფორმატი შეიძლება მხოლოდ მაშინ დადასტურდეს ან დადგინდეს, როდესაც მოხდება ბრალის საბოლოოდ წარდგენა დამძიმების თუ შემსუბუქების ნაწილში. დღეს ბრალის წარდგენა, ეს არის წინასწარი ბრალეული ქმედება, შეიძლება მუხლები შეიცვალოს ან დაემატოს. სანამ სასამართლოში საქმე არ გადავა, ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის ბრალის ნაწილი, რომელსაც ჰქვია გამოძიების ეტაპი. ამ ბრალით და 4 მუხლით, რომელსაც გამოძიება მასე დაება, ყველაზე ძიმე მუხლი ამ შემთხვევაში არის 6-დან 10 წლამდე, თითოეული მუხლის საზომი კიბერდანაშაულის სხვა ინფორმაციების შეღწევა არის 2-დან 4-მდე, 3-დან 6-მდე, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ძიმე კატეგორია, რომელიც არის ქურდობა, მისი მაკვალიფიცირებელი არის 6-დან 10-მდე. არგუმენტი არის მხოლოდ ის, რომ მტკიცებულება, რომელიც ამ ეტაპზე წარმოდგენილია ბრალდებას, დაცვას მიაჩნია, რომ ეს არ არის სრულყოფილება იმისთვის, რომ პილი ამ ქმედებაში იმხილებოდეს. მტკიცებულების ფორმატი არის არაერთი ჩვენება, როგორც საქართველოს მოქალაქეების არის ჩვენებების ნაწილი, რომელიც ძირითადად თეორიის შემადგენელია, იმიტომ რომ ეს ისეთი დანაშაულია, რომელიც თეორიაში და ვირტუალურ სივრცეში განხორციელებული ქმედებაა. აქედან გამომდინარე, ეს არის ტვინების ეგრეთ წოდებული ომი. იმიტომ რომ სპეციალისტების განაცხადებია, რომელმაც შეიძლება დაადასტუროს ან აუარყოს, შესაძლებელი იყო თუ არა ასეთი ვირუსის წარმოების შემდეგ პროგრამების შექმნა ცენტრალურ ვირუსების შესვლა სერვერებზე და ასე შემდეგ. ანუ თქვენი ინიციატივები მტკიცებულობა ამ საქმეში, თქვენი დასკვნა ოფისში არ არის, ან აუდიო ჩანაწერი, ვიდეო ჩანაწერი, ან ფოტო მტკიცებულობა, ან მოწერა, ან მიმიქიები მტკიცებულობა, თქვენ ხოლმე თეორიული კიბერ დანაშაული ერთ მთლიანობაში შეიძლება ცალცალკე და კომპონენტურად ყველაფერს მოიცავს. კაბელი ფიგურირებს საქმეში. რა? კაბელი ვერიფიგურირებს საქმეში. იმიტომ რომ ეს ვირტუალური დანაშაულია. ძალიან ცნობადი, ძალიან წარმოდგენითი მსოფლიო ამ დანაშაულს ებრძვის ყველა დიდ ქვეყანაში, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამას იხარჯება უდიდესი თანხები. ბატონო, ეს თანხა მილიონებით თანხებს საუბარია. დიახ, კრიპტოვალუტის სახით დგებოდა შემდგომ მისი მოქმედებაში. აი, აკუმულირება სათხდებოდა კრიპტოვალუტის სახით. აა, და დღეს გამოდება ეს თანხა აღორკვია? კრიპტოვალუტის სახით ხდებოდა. კი. ამოღებული რო იყოს, მაშინ გვექნებოდა მტკიცება, რომ ეს ამოღებულია. ანუ გადაკონვერტირება ხდებოდა ცენტრალურ სერვერზე მუშაობის შემდგომ, როდესაც ვირუსი მოვიდოდა მოქმედებაში და შესაბამისად ეს უკვე მოქმედების არეალს საზღვრავდა. თანხები ხდებოდა ბანკებიდან ამოღება, ავტობანკიდან ხდებოდა თანხების გამოტანა და მე შესაბამისად ერთ-ერთ ელექტრონულ მისამართზე ხდებოდა ეგრეთ წოდებულ ყულავაში ამ თანხების მობილიზება, ოღონდ ეს თანხის მოტივაცია აღარ იყო, ეს იყო კრიპტოვალუტა. ანუ ამ კრიპტოვალუტას ვერასდროს ვერ იყო. ხო და გადაიჭრა. იმიტომ რომ ყავდა ამ საფრთხეში. კრიპტოვალუტა მოქმედებს მთლიანად 2 წლიან საქმეში,
ყველა ეპიზოდში ეს არის ცდელობა თუ მოქმედების განხორციელება. მეორე დაკავებული აღიარებს ბრაუნს. მეორე დაკავებული მე ვნახე მხოლოდ ახუთი ღონისძიების განხილვისას. მას მსგავსად განცხადებული რომ ის აღიარებს ასეთი мотиваციური განაცხადი არ გამოკეთებია. რომ მან ითანამშრომლა გამოძიებასთან. ანუ შეიძლება მეორე არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული რომ მან მე არ გამოურიცხავ, იმიტომ რომ ათეულობის ჩვენება ამათი. თუ არა ძირითადად თუ არა მათი ჩვენებები მერწმუნეთ და ზოგნაწილში გულახდილობა ამ საქმის სასრული დღევანდელ ეტაპზე არ იქნებოდა. უდავოდ. სხვანაირად ეს ვერ მოხდება. რა თქმა უნდა, მაგრამ აღიარება არ აღიარება ხდება იმ ძირითად პროცესზე, რომელსაც მტკიცებულებების დროს განხილვა ხდება ბრალეულობის. ბრალდება, როდესაც წინასწარი პატიმრობის ვადა შეუფარდა, იქ მისი აღიარება არ აღიარების მოტივაცია ამ შემთხვევაში მთავარი არ არის. თუმცა ვამბობ, რომ საკმაოდ დიდი თანამშრომლობა იყო გამოძიებასთან, და შეიძლება ითქვას ცალსახადაა მნიშვნელოვანი, რომ ეს ყო აღიარების შემადგენელი, რა თქმა უნდა, ის ბრალს აღიარებს. თანამშრომლობის შედეგად, ხო? გამოძიებასთან თანამშრომლობის შედეგად. უფრო დიდი თავების, თავებთან გასვლაში დახმარების შედეგად. ფიქრობ თუ შესაძლებელია საპროცესო გასამწეს? არაფერი გამორიცხული არ არის. იმიტომ რომ ამ დანაშაულს ახლავს ერთი რა, ნებაყოფლობა და ქმედების შემადგენლის წარმოდგენა. რომ ხვალეს მეტნაკლებად ჩაიკეტოს და არ გამეორდეს. იმიტომ რომ არ არსებობს მოსწავლე მასწავლებლების გარეშე და პირიქით. თუ არ თანამშრომლობ შესაძლებელია ვერ აღიქვას და თუ თანამშრომლობა შეიძლება თანამშრომლობა საკმაოდ დიდ мотиваციას მისცემს გამოძიებას. არ არის გამორიცხული რომ აქეთკენ წავიდეს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ყველაფერს თავისი საწყისი აქვს. ოსაბჭოთა სივრციდან ეს არის უკრაინა, რუსეთი და საზღვარგარეთიდან საკმაოდ დიდი ჯგუფია. ეს არ არის ერთი დონეცი. რა თქმა უნდა. ესენი არიან ის ტვინები, რომელსაც კომპიუტერთან წდომა მხოლოდ წდომა არ ფია. ეს არის მათი ინტელექტუალური სივრცე. კიბერდანაშაულში ინტელექტუალური სივრცის საზოგადოება თანამშრომლობს. ხაკერები. მოკლედ და გასაგებია. თუმცა მინდა თქვა, რომ Z-კლასის საკმაოდ დიდი განათლების ცენზე აქვთ. წდომა ინტერნეტ სივრცეში და იმ ვირტუალში, რომელსაც ქვია, როგორ და რანაირად შეიძლება ამუშავოს სისტემა. ყველა ჯგუფი პრობლემები ჩვენ დაცვის ყოფს აქვს ძალიან დიდი პრობლემები. 20 დღის განმავლობაში მოხდება მისი სტაციონარში. 20 დღის განმავლობაში მოხდება მისი დაკვირვება. 20 დღის განმავლობაში არ შეიძლება ფსიქიკური პრობლემა თუ სხვა პრობლემა განცხადდეს პირზე. სანამ არ იქნება ექსპერტიზის დასვლა. თუ თქვენ ექსპერტიზის დასვლის კატეგორია დაგაინტერესებთ, მისი გასაჯაროება მოხდება. მე არ გამოურიცხავ, რომ პროცესი დაიხუროს. თუ შემთხვევაში თუ ვიმსჯელებთ, ყველაფერი შესაძლებელია, მათ შორის გარე